მონები ქვეყანა რაღაცას გააჟღერე მონაფა ურევთ ქვეყანას რო ურევთ ხერხდები ვინ ურევს ჟურნალისტი ვარ ბატონო მე რას ურევ თქვენ ურევთ აი თქვენ ურევთ ჟურნალისტი ხარ დედა უტირეთ აი მით გადავიდე მე ნამა დედა უტირეთ თქვენაირ წვინმა ხარ სექტანტი უბრალოდ ჟურნალისტი სექტანტი არავით არ ჟურნალისტი არ ბრძანდები თქვენა უბრალოდ სექტანტი ჩამოყალიბებული სხვა არაფერი მორთ იმას მიაღწიეთ სკოლიდან გამოაიტანეთ ისინი რელიგიური საკითხები ხო მიაღწიეთ დედა ხო უტირეთ ბავშვებ ხო დედა უტირეთ განათლებაში ხო დააქციეთ სხვა რა გინდათ კიდევ რა გინდათ დაგწყვიტოთ დაგწყვიტოთ აუცილებელია მე მიხმარო რომ კაცი ვიყვი ახმარინეთ ხო ესე კაცები ნახმარი ხალხი გინდათ ნახმარი კაცები გინდათ ქვეყანა ახმარინეთ გენაცვალე ჟო დამთავრდა ჩვენ არ გვინდა ნახმარი კაცები ქალების გვეჯავრება ნახმარი საიშმაკო თუ მოხვედი აქა მიგავტრე მაგას ფილტვის ვიმწანდებით თქვენ ვინ თქვენი სახელი გვარი მითხარით? არა შეიძლება საქმე რა. თქვენი სახელი გვარი მითხარით? ბატონო ჟურნალისტი, ეგ ამაკ იარნაგი გიქო აქციაზე რადო მიდიან? უნდა ჩახვიდე თბილისში. ხო. და იქ პიდარასტი გიგინიანები რო დგანა. აი მათ მოუთხარ ერთი რადო დგახათ ამიხსენ. აზრი არა ვარ და რა ვიცი. არის თითათო მიდი ხა? არა. ჯერ არა. მერე ნახოთ. სად მიდი ხა? სახში მიდიო, სახში. მართლა გეუბნები, დედას გეფიცებ სახში მივ, არ სახში მივდივარ. და ეს მარშრუტკა რომ აქციის მონაწილეებისთვისაა გათვლილი. რა მნიშვნელობა აქვს რა მიყვები და რა ვიცი. მივდივართ, ნახავთ თბილისს და ჩამოვარდ. მე ერთი ხმა მეკუთვნის, ერთი ხმა მეკუთვნის, იმ ერთი ხმით მივდივარ და ვიცავ იმ კანონს, რომელიც უნდა მიიღოს პარლამენტმა. არა რა ქვია, შავფულს. და ვცხოვრობ საქართველოში და ქართულ კანონებს უჭერ მხარ შვილო. მე მგონი უცხოური კანონი არ შემოვა საქართველოში. მე თავს ვიყენებ. ეს ჩემი უფლებაა, თქვენ უფლება მკითხოთ. ჩემი უფლება გამომაყენებინეთ. მადლობ თან მოდი. არის სამილიონი. ჩემი სულით გავიგე და ძალიან მინდოდა რომ წავსულიყავი და აი რა საპროტესტებთ რა, რატომ მიდიხართ? ან რას უჭერ მხარს ამით? რა ვიცი აი. ისე. დავალეთ არავის არ დავალე. რამდენი გადაიხადეს ამისთვის დაქირავებულები ყავთ? უფასოდ მიდი ვარ. თქვენ რატომ მიდიხართ ხარდასაჭერად რო გითხრათ? მე ნათესავთან მიდი. მეგობრულად მიდი ვარ. რა საპროტესტებთ არის? არა, ეს არ ვაპროტესტებ. ან რას უჭერთ ხარს? აი მე არ შევეკითხოთ. ქვეყნის დასავლურ კურსს უშლის ხელს რეალურად და არის თუ არა თქვენთვის ეს პრობლემა? რა არის პრობლემა? რაღაც ჩვენ ავტობუსში შემოხვედი, ეს ყველგან მაინც შესულიყავი. როგორც მითხრეს, ისე მივდივარ, ჩემი ნება ხო არ არის? ვინ გითხრათ? ვაი. ალბათ ადმინისტრაციამ გადაწყვიტა და მივდივარ თბილისში. და რა გითხრა, სად უნდა წახვიდე? მე რა ვიცი რა მითხრა და ხალხი უნდა ჩავიყვანო და წამოვიყვანო, მეტი არა. ნორმალური კანონი შემოვიდეს და წესიერება იყოს და სპედაგოგა იყოს ქვეყანაში. აბა ეგეთები გვინდა და მაიმონოგი და ეკლესია არ გვინდა და ის არ გვინდა. ეგ რა კანონები აქვს აბა? რატომ მიდიხართ რა არის პრინციპი? აი ახლა რა მიზანი და რო გითხრათ რეალურად ამ კანონის მიღებას რატო ემხრობით? შეგიძლიათ გითხრათ? საქართველოს კეთილდღეობისთვის ამ კანონით აგენტებად გამოაცხადებენ არასამთავრობო ორგანიზაციებს, მედიას, იმ ადამიანებს, ვინც ეხმარებიან მოქალაქეებს. შეიძლება დავკარგოთ ევროკავშირისკენ მიმავალი გზის. კარგი, ძალიან შორს მიდიხარ. დავალება არავის არ აქვს, მე ვერ მეკითხეთ მოქალაქეს, რომელიც არის დაწერილი დავალებით წავალ. თუმცა დაახლოებით 1300 ადამიანი. შეიძლება მეტიც. მათი უმრავლესობა არის ბაღისტანის სკოლის მასწავლებლები, ხო, ესე გამოდის. და საჯარო უმრავლესობას არა, არანაირ არაბთა შემთხვევაში რომ უმრავლესობაა. ბაღის თანამშრომლები არიან, მაგრამ აქვთ შეგულებები, რომელიც მიდის აქციაზე და თავის აფიქსირებს თავის პოზიციას. ყველა ბაღი მუშაობს, ყველა ბაღი არის გახსნილი, ყველა მუნიციპალური სამსახური მუშაობს ჩვეულებრივ რეჟიმში. გამჭვირვალობა ევროპულია, ევროპამ გვასწავლა გამჭვირვალობა. ამიტომ გამჭვირვალობის კანონი მიღებული უნდა იქნას.